Altwork Station-ი კომპიუტერის მაგიდა, რომელიც ტრანსფორმაციას განიცდის და თქვენი მოთხოვნილების შესაბამისად სხვადასხვა პოზიციას იღებს. ძლიერი ტექნიკური მონაცემების მქონე ევროპის რეკორდსმენი smartphone-ის Lenovo Vibeshot-ის განხილვა. The Witcher 3 Wild Hunt. ცნობილი როლური თამაშების მესამე ნაწილი, რომელიც უზარმაზარ სამყაროში ისტორიის კულმინაციას გვთავაზობს. ფაბლაბი, სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორია, რომლის დახმარებითაც იდეას ჩამოყალიბებულ ბიზნესად გადააქცევთ. 4 შაბათს, 9 დეკემბერს, 19 საათზე, ნახეთ კიბერჰაუსი არტარიაზე.